მოგესალმებით ყველას, ესე ჩეტიახუთის მორიგი ეპიზოდი ჩემს არხზე, სადაც ჩვენ უნდა წავიდეთ ახლა. უფრო სწორად უნდა შევიდეთ ამ მაღაზიაში და ვიღიდოთ რაღაცა კლასიკური ახალი ტანსაცმელი, იმიტომ რომ კორპორატიული წვეულება ჰქონია. მაიკლა სხვა რაღაცები უნდა შევუცვალოთ ახლა. ეს მაგალითად კარგია, მაგრამ იქნებდა უგეთესებიც არის, მაგრამ მოდი ვიყიდოთ მაინც, იმიტომ რომ გარდერობში შეინახავს. აბარო კონდეს რა. აი ეს რაღაცა. არა, ესენი არ მინდა. აი ქვემოთ ნახოთ კიდე რაებია. არა, ეს არ გვინდა, ნუ სვანაირი რაღაცა არა აქვს. კაი ჯანდა, მას ერთი ეს ვიყიდოთ. მაგრამ ეს ჩავაცვა დროებით. აჰა. თამაში ჩავამახსოვრეთ. კაი, ფესაცმელი რა გვაქვს აბა. არა, ნუ ეს არ მინდა. ეს ძალიან სურამელა შველები ვითარე. ესენიც არ გვინდა. აი მე მგონი რაცაც ცუია ჯობია რომ ეგდავდავოთ რა. აი ესე. აქეთ მხარეს იგივეებია ხო, ნუ. აი რაღაცა განსხვავებული არაფერი. ჩემპრიო ესენი არ მინდა. მე მგონი რაც ვიყიდე ეგეც საკმარისი არის, მაგრამ აი რა კიდე ერთხელ გადავხედოთ რა მაინც. ეს მისი ჟაკეტი არ არის, კეთსა, აი ესეთი მაქვს. სუსანა ესეთები მოს. რაში ესეც მქონია. გარდერობში არის, ოღონ ჩემთან იქ სახლში არის დატოვებული. ოპა, ეს რაღაცა განსხვავებულია. ოღონ ეს მაქვს. იმენა აგენტი ვიტყვარ ნახეთ. ესეც ზაგაია. ესეც გვინდა. და აი ესეც უნდა ვიყიდო. ძალიან სწრაფად იყიდება ეგ მოდელებიო. იბედო, სწრაფად გაიყიდება, აბა რა იქნება. აჰა. აი, ბოლოებში გადავიდეთ ახლა და ა. აქვს ეო მეტი ესეთი ჩემთვის ახალი არაფერი არ არის. სამკაულები, რა თქმა უნდა, მაიკლს არ უვა, სამინდო წავედით ახლა. მანქანა შევულოთ ხელი. ცოტა გადავაკეთოთ, გადმოვაკეთოთ და თან წავედით უკვე. სახლში მივიდეთ, რაც შეიძლება მალე, რო. ა, ოჯახის წევრების ისე რომ თქვა თავ მოყრას. ოღონდ მოვახერხებ, მაგრამ ჭოი. სად გადავიდე ახლა? მაგას ვფიქრობ რა. ხო, ნუ ბარემ თმები შევიჭრათ. წავედით. სალონში მოვედით. დავაი, უცებ გადავიგეთოთ ახლა თმები და ეს ვინჯანდება? აა, წარცვავენ აკაურობას. არაფერი არ მოიმოქმედავთ, ორი მოკლავთო. ისე მე რომ მოკლათ ეხა თქვენ რა აზრის ხართ? რა ეგონათ ბიჭო? ვისე მუქრებოდნენ ეხა იარაღით ესენი? ეს ჩათლახები ესენი. დადეთ ეხა დოზი აქ ყველაფერი. საიდან ამოვაგდო ეხლა ეს? ფული არ ვიცი. ეს რა ხდება ბიჭო? ვაი მე ჩემი. ბიჭო, ის მინდა რა ქვია, რაც მოიბარეს, ის როგორ უნდა ავიღო ამანქანიდან? აუ, ამან ჩემი ძრავის შეკეთება დაიწყო. გამოდი კაცო, ეგეთ რას აკეთებ? ამას აქვს აბა ფული? არც ამას არ აქვს. ა, მე მგონი ავიღე? არა, არაფერიც არ ამიღია. ამას აქვს უეჭველი, მაგრამ როგორ უნდა ავიღო არ ვიცი. კარჩე რა, თავი დამანებეთ, მე აქ შევედი. აა, მაგრამ თმას ვერავინ ვერ შემჯერე ის, იმიტომ რომ ქალაქში არის მაგარი ბრძოლები. კაი, წავედით, არ მინდა ჯანდაბას ეს თმის შეჭრა და რაღაცეები. პირდაპირ სახლში გადავიდეთ, მანქანას აღარ გავაკეთებ, იმიტომ რომ გვაგვინადება მაგრად. აი, მოვედი სახლამდე თითქმის და რაღაცა საშინელება დაიწყო, ნახე, ჩემს სახლს დაიცა რა ხმეტე ორი. რაღაცა ბოროტება არის, მე მგონი ისევ დაბრუნებული ქალაქში. აი რა ხდება? ბიჭო, ესენი ხო ამის იძმაო ეგ არის. მისი შვილები და მისი მეუღლე, ნახეთ, მკვდრები არიან სამივე. აი სად დამერხა ეხა?
ვინ მოკლა ეხა ესენი გაიგე? Всё, ძალები გჭირდება, წავედით ეხა რა შეიძლება სტრაფად სარდაფში. ძალები ავიღოთ და გადავიდეთ. დაახლოებით აი სად უნდა გადავიდე გაჩვენებთ, რომ ნახოთ ეხლა ვინ არის კიდე ჩამოსული რა, დაახლოებით აი ამათან უცნობი მივიდა და შემდეგ უნდა მივიდე აი აქ ზუსტად, იმიტომ რომ ქალაქის ესე ვთქვათ გულიდან იწყებენ ყველაფრის ნგრევას, როცა ეს ბოროტი გმირები ბრუნდებიან ქალაქში რა. აი დავითხოვთ ეხლა ძალები და დავცოთ იმათ. ესეც ასე ძალები გავიაქტიურე და ეს ახალი განსაცრელი ნახეთ რა ზა ეს გავსა. იმდენი ხანია ვიცი მასში ვდგავარ. აი წავედით თან ეს კვამლი და რაღაცები რომ ემატება და ამით რა გავაკეთე ეხლა. ვა დასვაგეთებ ეხლა მე ამითი არ ვიცი. ბიჭო რაღაცებს ჩალიჩო მაგრამ გავაქრეს მეტეორი თუ რა ვქენი. აუ ნახეთ რა შემიძლია. ობიექტებს ხედავ სადაც არიან, ნახეთ? აი რა ხდება ეხლა მანქანის შიგნით, სახლების შიგნით. ყველაფერს ხედავ, ნახეთ? აქ მაგალითად 4 ადამიანი ეხლა. აი ეს ჩანს, მაგრამ ეს სხვა თემა არის უკვე. ბიჭო, რა მაგარი რამეა, ეს არ ვიცოდი. თურმე რა ძალები მქონია. აი მოდი ეს მანქანა ავიღოთ და გავუტესოთ ეხლა ძალები. ხო მართლა ხოძე ვარ, კი ბატონო. აი ეგრე. წავედით ახლა ნახოთ სად არიან ჩვენი მტრები. პირველი მათგანი ის არის. აი ესე. ამას დაცხე რა. აი ესე. ბიჭო, მანქანას რატო გადაეკიდა ეს ვერ გავიგე. მანქანა დამეჯახა და სად გადავარდა ნახეთ. აი ბანდიტების ცემა ახლა ჩემი საქმე არ არის იმდენად, მაგრამ ბიჭო ეს მეორე ყვითელი რისი მანიშნებელი არის ეგ ვერ გავიგე რა. რაღაცას მეუბნება თამაში ამ ყვითლით, მაგრამ ვერ დავამუღამე რა უნდა. ეს რა არის? კიდე რაღაცას ვაკეთებ, მაგრამ ვერ მიხვდი რა უშვები. აი ახეთი. რაღაცას ვაკეთებ, მაგრამ მაინც ვერ გავიგე რას. აი ჯანდა მას. ვიპოვოთ ახლა ის ჩვენი მტერი ვინც არის და ცემოთ მაგრად. აჰა, დავბრუნდი მეგობრებო. ვეძებდი ახლა ამას, მაგრამ ეს ვინ არის? მტერს ვეძებდი. ბიჭო, გრენი დაბრუნდა თამაში, ოღონდ რა მხელა, კაცო ეს რა უბედურება. მოდი აქ. აჰა. რა ძალები აქვს, ეს ვერ დავამუღამე რა შვება. ნახეთ. ყველაფრის სროლა შეუძლია ჩემთვის, რა შვება. ბიჭო, რა მხელა გრენია. გრენიში ჩათლა ხო შენა. გავიქეცი მე აქედან ჯობია მე მგონი. აი ესე. რამდენ რაღაცას მესვრის ტიპი. დამეწია თან თუ რანაირად გამართხა ამდენი რამე. აა, სად ახარ ეხა? დავაგვირდით აბა, აქ ადამიანები არიან, ეს არ არის. არა, ხო, ნუ ჩამოვიტოვეთ, ეხა უნდა დავბრუნდე ვეჭველი და უნდა შეუტიოთ, იმიტომ რომ ეს ქალაქს დაანგრევს ეხა. დაშლის ნაწილებად. აი ესე. ბიჭო, რა მხელა ვიღაცაა ეს სახით. გრენი თუ ამ ხელა გაიზრდებოდა, ნაღდად ვერ ვიფიქრები. კაი. ეს წვიმა და რაღაცები შეწყდება ეხა მე კიდე. ეს უნდა წავიყვანო და ჩემს ეზოში დავაგდო, რომ იქნებ გავასასხლო როგორმე ჩემიანები. აი, ბრუნდები უკვე ჩემი სახლიდან. ეს ჩამოვათრიე აქამდე, ნახეთ. როცა ესე ჰაერში დავტოვე რა. ოდა მე მგონი ეხლა უნდა გამოსწორდეს ყველაფერი. და შემდეგ ამასაც მოვაშორებ აქედან. ბიჭო, რა საშინელება რაღაცა. ნახეთ რას გავს. აი, შევედით აბა ავტო ფარეხში და ნახოთ რა ხდება. მე მგონი ყველაფერი გამოვასწორეთ. აი ესეთი გრენი რავი პირველად ნახე ხა თამაში, მაგრამ არც თუ ისე ძლიერი იყო. ო, ბებრუხანა რა მაინც.
ჩათლახიბებო არის ყველაზე ჩათლახიბებო. სეონი ჩემი ანები ცოცხლები არიან, კიდე კაი, სეო ყველაფერი კარგად არის. ეს რა სათვალიერებს? GTA 4-ის ნიკო ბელიკის იმას სათვალიერებს ახეთ. პროფილს ეხა თუ რაღაცა ეგეც. აი, რაღაცა საჭმელზე საუბრობენ, ეხა რა გამოვიძახოთო და მოდი ჯობიარო ჩვენ იქამდე ეს გრენი აქედან მოვაშოროთ. სანამ ამათ დაუნახავთ რა. გონი ვსიო აღარ უნდა იყოს აქ. კი ბატონო, ეგრეა. კაი, გავიმარჯვით ამ გრენიზე. არ ვიცი ეხლა მართლა მოვკალი თუ დროები შევაჩერე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ქალაქში ეხლა სიმშვიდე არის, რაღაც ბანდიტები აღარ ისრიან, ნურგაზი ჩანან, მაგრამ აღარ ისრიან, მეტეორებიც აღარ იღრება და რავი ყველაფერი გამოსორო დროებით ალბათ. თუ სამუდამოდ არა. თქვენ თუ მოგეწონათ ეს ვიდეო და ლაიქეთ აუცილებლად, კომენტარებში დამიწერეთ როგორ მოგეწონათ აი ესეთი გიგანტური გრენი, ჩემი ახალი გამოწერა არ დაგაწყდეთ. ისიც არ აქვს გამოწერილი. ზარზილებებიც გააქტიურეთ. ეგრე შეგხვდებით რა თქმა უნდა მომდენო დღეს ახალი ეპიზოდით. ნახვამდის.